მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სალივანი, იმყოფები კან თბილისში. მე მინდა გაჩვენოთ რამოდენიმე საინტერესო შეტევა. Town-Hall 12-ზე და აგრეთვე Town-Hall 11-ზე. პირველი შეტევა ეკუთვნის ზუკას, უტევს ჰოგებით. ჰოგებით შეტევა გახდა ძალიან პოპულარული და ძალიან მიხარია. შეტევის მთავარი აზრი არის Queen-ით, King-ით, ვარდენით, ბოულერებით შემოვიდეს აი აქ, მოხსნას King-ი, Queen-ი, Clan-Case-თვი და გაანადგუროს დეფების აი ეს ნაწილი. ამ ნაწილის შემდეგ ჰოგებს დარჩებათ აი ესეთი კორიდორი, სადაც წამოვლენ ჰეალინგსპელებია კარგად განაწილდება და სანერვიულო არ იქნება ამ შეტევაში არაფერი. ჰოგებით როცა უტევ თავარი არის ჰეალინგსპელების სწორად და სუსტად გამოყენება. არის ბაზები, სადაც დაფიქრება საჭირო, აქ კი პირდაპირ რჩება აი ესეთი კორიდორი, სადაც ჰოგები ივლიან და დაიხილებიან თანაბრად ამ ჰოგების მთლიანი ნაწილი. კარგით გავაგრძელოთ შეტევის ყურება, აქ ბალონებით ამოწმებს არის თუ არა ბომბები, რომლებსაც აი აქ ეხა ბალონმა აიღო ბომბი. აი მსგავსი ბომბები უნდა შეამოწმოთ ხოლმე, როცა ბაზას უტევთ, აი გაუხსნებ ბაზას, სადაც შენატევი არ არის და არის ბომბები სადავაგი. აქ ჰეროები ჩამოსვა, მიაყოლა ვალბრეიქერები, გატეხა კედელი და შედის ბოულერების მთლიანი რაოდენობა, 5 ცალი ბოულერი, რეიჯი აქ ბომბზე მშვენივრად ინახავს ვარდენის ჰეალინგით, როგორც ბარბარიანებს, რომელიც კინგმა იმას აქნა კინგის აბილითმა გააჩინა, ესე რომ ვთქვათ, და ბოულერებსაც. აქედან ჰოგებით შედის უკვე ნელ-ნელა ასუფთავებს წრეს, აქ მანქანით ყურადღებას იქცევს რამოდენიმე დეფენსის, ასე რომ ვთქვათ, და ჰეალინგსპელით აეგერ როგორ მშვენივრად იხილება ჰოგები. აქ ბავშვიც კი მიხვდება, სად უნდა დააგდოს ჰეალინგსპელი და სად უნდა გამოიყენოს. ბაზაზე ყველა სქელეტონის ტრაპი იყო აგრეთვე მიწაზე დაყენებული. მე ვფიქრობ, რომ Town-Hall 11-ზეც და 12-ზეც უმეტესად უნდა იყოს ესე. აქ Queen-მა ხოთაშორის კარგად იმუშავა და დიდხანს ბევრი დეფი გაანადგურა. სკელეტონებს დაუბრუნდეთ, ანუ მიწაზე უნდა იყოს, იმიტომ რომ ჰაერით იშვიათად სამდება, ესე რომ ვთქვათ. მე ვნახე ვიდეოები რაღაც ელექტროტრაკონზე და მსგავს რაღაცაზე, მაგრამ ეს არის ძალიან იშვიათ ბაზაზე რა. იშვიათად გამოყენებადია საერთოდ და დრაკონებით Town-Hall 11-ით სამდებოდა, ადრე Old Inferno-ზეც სამდებოდა მეგობრებო, მაგრამ ეს ხდებოდა ძალიან იშვიათად და თითქმის 100 ჯერ ჰქონდათ შენატევი ბაზაზე და უკვე ყველაფერი იცოდნენ რა სადელაგა და მსგავსი რაღაცეები კლავარზე არის ძალიან იშვიათი. ამიტომ გირჩევთ, რომ ისწავლოთ ჰოგებით შეტევა და ტრაპები დააყენოთ უმეტესად მიწაზე. თან ბაზას როცა აწყობ, ანტიაირის აწყობა არის ძალიან ადვილი. ეხა თუ Queen-ით და ჰეალერებით უტევს, ამ შემთხვევაში ანტიაირი ბაზა, რომელიც რო თქვა, აი Queen-ით და ვალონით როცა უტევს, იშვიათია კინ დრაკონები იყოს. Queen ნებისმიერ მიქსთან ძალიან ძლიერია. თუ მოწინააღმდეგე მიცის მისი დაჭერა და იქ შეყვანა სადაც უნდა, სუსტად ნებისმიერ ადგილაზე, აი სიტყვაზე გინდა, რის მერე საწავა მოსუფთავება რო არ გაიქცეს, მაშინ მას ძალიან ბევრი შენატევი ექნება და ძალიან ბევრი ბაზა ექნება კლავარზე განასამები, გინდ კლავარზე არ კონდეს, ექნება გლობალში მაინც განასამები, იმიტომ რომ Queen-ის დაჭერა სწორად რომ უნდა ისწავლო, მუდმივად უტევ Queen-ით და ჰეალერებით, ამიტომ ბევრი ბაზა ექნება განასამები და წარმოსახვის უნარია აქ იმ ადამიანს და იცის რის მერე რა გაძრა, სად გადავა Queen-ი და რა ტროპი რის შემდეგ საწავა. ანუ თუ ამ დონემზე იცის ადამიანმა შეტევა, ის ყველანაირად გაგასამებს, აზრი არა აქ. როგორი ბაზაც არ უნდა გეყენოს. გადავიდეთ 13 შეტევაზე. 13 უტევს მაინერებით. მაინერებით შეტევისას მთავარი არის Queen-ით, რა თქმა უნდა მოსუფთავდეს დიდი ნაწილი შენობების, Clan-Case-თვის გამოტყუება
და თუ ჰეროსაც თუ მოუკლავთ ერთს, ну ორს თუ მოუკლავთ ძალიან შვენიერი იქნება, მაგრამ ორ ჰეროზე ბევრ ბაზაზე არ გვაქვს ცდომა. ორ ჰეროზე სადაც გვაქვს ცდომა, იქ იდეალურია ჰოგი საერთოდ. ამიტომ მაინერი აირჩია აქ ჰეროზე ცდომა არ ქონდა. მაინერებს როგორც ჰოგებს ჰერო უქმნის დიდ პრობლემას. ჰოგებისგან განსხვავებით ის ეგრევე კლავს ჰეროს, როგორც კი მას დემეიჯს მიაყენებს ჰერო, მაგრამ დიდი ხანი უნდება რა, არა აქ ესე რომ ვთქვათ ძალიან დიდი დარტყმა. აქ თაუნჰოლსაც იღებს, თაუნჰოლი როგორც დეფი კარგია მოხსნა და აგრეთვე ძალიან დიდი სიცოცხლე აქვს თაუნჰოლს და დიდხანს აჩერებს მაინერებს. აქ ინფერნოს ცდომა ქონდა თაუნჰოლზე, რა თქმა უნდა ეს რო არ მოეხსნა ქვინი და კარგა ხანი ინფერნო იმუშავებდა მაინერებთან კარგად და დიდ დემეიჯს გაუკეთებდა. აქ ჰოგმა ვერ გამოიტყო აგრეთვე კლან კეისტლი, მაგრამ აქ ვიზარდების დიდი რაოდენობაა, კინგია, მანქანა და პრინციპში უკვე ერთ წრეში შედიან ქვინიც და სხვა დანარჩენი ჯარი და მნიშვნელობა არა აქ კლან კეისტლი პირველი რაზე გაიწევს, ყველა ვარიანტი მოკვდება, რადგან აქ ქვინი არის და ვიზარდების დიდი რაოდენობა. აქ სიეგეში სხვათა შორის უზის ჯაიანთები რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჯაიანთები როგორც სინგლ ინფერნოზე ჯობნიან გოლემს, ესევე ჯობნიან მულტიზე, იმიტომ რომ ჰეალინგ სპელი მოქმედებს მასზე. ხა გოლემის დაჰილვა რა ვიცი, ამდენად ჭკვიანურია, მე ნაღდად არ ვიცი და არ მგონია რომ ჭკვიანური იყოს. აქ მაინერების დიდი რაოდენობაა, გაიშალნენ ახლა ორ ნაწილად. აქ რეიჯდება, ჯაიანთები ცოცხალია, ჰეალერებიც მუშაობენ, კინგი ცოცხალია, არც აბილითი გამოუყენებია, აგრეთვე არც ქვინის აბილითია გამოყენებული და დარჩენილია სინგლ ინფერნო თაუერი, აქით ვიზარდები და თესლა ვარდენთან ერთად. რომელსაც მაინერები კარგად, ესე რომ ვთქვათ, კარგად გაუმკლავდნენ. აქ ჯაიანთმა მიიქცია აგრეთვე დეფების ყურადღება, აქით დეფებს შვენივრად უმკლავდება. თან გოლემთან შედარებით ჯაიანთს დემეიჯი, რა თქმა უნდა, 7 წელს ძალიან დიდი აქვს. ჰეალინგ სპელიც მოქმედებს, რეიჯზეც უფრო კარგია, სინგლ ინფერნოზეც უფრო დიდხანს ძლებს, მულტიზეც ტროპებს ინახავს კარგად. ამიტომ ყველა ვარიანტი როცა სიეგეს როცა მიგა კლანვარში ეხა დირიჟაბლი თუ არ უტევ, რა თქმა უნდა იყოს ჯაიანთი. არის ეხა ისეთი ბაზები სადაც სიეგე ზუსტად იგლთან შედის და შეგიძლია აქ ვალკიერები ჩასვა და ვალკიერებით მოხსნა სწრაფად იგლი. მაგრამ ზოგადად საერთოდ აი ბოულერებთან შეტევისას ან მსგავსი მაინერებთან შეტევისას უფრო ჯაიანთები ჯობია, იმიტომ რომ კარგად ართობენ დეფენსებს, ესე რომ ვთქვათ. სამნომე შეუტია ალქიმმა გაასამა თაუნჰოლ 11-მა ჩვენმა რუშმა. არ არის მაქს ლეველი თაუნჰოლ 11, მაგრამ არც ალქიმს არ აყავს მაქს ლეველზე გმირები. ამიტომ ესე რომ ვთქვათ, თანაბარი ბრძოლა გამოვიდა. ეს არის ბოულერებით და ვიჩებით შეტევა, ვით უმეტეს რაც გამოვიდა ეს მანქანა, ეს შეტევა ძალიან ესე ვთქვათ, აი ადვილი გახდა და ძლიერი გახდა. ადრე უნდოდა ჯამსფელები ბევრი, ეხა ჯამსფელები არ ჭირდება. პირდაპირ ამ დროს თაუნჰოლამდე მიდის ჩვეულებრივად, ან თაუნჰოლი სადაც არ უნდა გქონდეს, კიდურეს შემთხვევაში აქ რო ქონოდა, ყველაზე ცუდი რო ვთქვათ, შემოვიდოდით აქეთ ამ მხრიდან. გინდა აქეთ ამ მხრიდან შემოსულიყო და აქ ქონოდა ერთ კედელზე მაინც ამწრებდა და ეს ერთი დაზოგილი ჯამსფელი იქნებოდა. თაუნჰოლისკენ იწევს და სხვათა შორის იჭედება კუთხეებზე, ეს მანქანა აი ესეთ კუთხეებზე იჭედება და ჩერდება. ეს უნდა იცოდეთ. ამბობენ რომ უნდა გამოსწორდეს, ეს არის ტექნიკური ხარვეზი. ნახოთ როდის გამოსწორდება, სანამ გამოსწორდება იქამდე გაითვალისწინეთ, რომ კუთხეებზე შეიძლება გაიჭედოს ეს მანქანა და გაჩერდეს საერთოდ. ამიტომ ჩანაფიქში რაც აქვს შეიძლება არ გამოგივიდეთ. ანუ სანამ გამოსწორდება ეს რაღაც ხარვეზი იქამდე ყველამ გაითვალისწინეთ ეს, რაც ამ მანქანას ეხება.
აქ დარჩენილია ვარდენი, ქვინი, ებილითი არ არის გამოყენებული, ვალკიერები, ვიჩების დიდი რაოდენობა და სკელეტონებსაც ხედავთ, რომ ძალიან ბევრია. მორთარია კარგად ხოცავს სკელეტონებს, მაგრამ ვიჩები ცოცხალია, ქვინი ცოცხალია, მულტი-ინფერნო აქ დარჩენილი. სინგლი რო ყოფილიყო, ეხლა ჰეროს უკვე მოკლავდა აქ დიდი ხნის წინ. მულტი-ინფერნო მოხსნა ქვინმა და აქ მულტი-ინფერნოს მოხსნის შემდეგ რომ მოეკლათ ქვინი, არბალეტი და არჩერტაუერიც ვერაფერს ვერ გახდებოდნენ ამდენი ვიჩის წინააღმდეგ და ვიჩი ძალიან კარგი რაღაცაა, ბევრ სკელეტონებს ყრის, კუთხეებს კარგად უმკლავდება, სადაც ფლეშ დემეიჯი არ არის და მე ჰეალერებთან ერთად უფრო დიდ უპირატესობას ვანიჭებ ვიჩს, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ კუთხის ჯარი ბოლომდე ცოცხალი უნდა დარჩეს და მე მინდათ განახოთ აგრეთვე 3 ნომერზე კიდე ერთი საინტერესო შეტევა, რომელიც ეკუთვნის სუკას. ანუ ორივემ გაასამა 3 ნომერი, ესე ვთქვათ რა. ლოტზე არ შეუდევია სუკას. ზუკასთვის ეხა ეს ბაზა არაფერი არ არის, დიდად ესე ვთქვათ. დიდი არაფერია, აქედან შემოვა. შენოს მოხსნის აქეთ ამ ხარის დევს გაანადგურებს. აქ იქთანაც სტომა აქ, კლანკეისთან და ჰეროებთან. ესე ვთქვათ, 3 ჰეროსთან სტომა აქ, მაგრამ აქედან 2 ქმნის მარტო ჰოქს საფრთხეს. მოდი დავიწყოთ შეტევა. ბოულერი თასუფთავებს კუთხეში, არ გაიქცეს ჯარი, აქ მორტარსაც კარგად აყენებს ზიანს და მორტარიც მოხსნილია, კი ბატონო. აქ ბეიბი დრაკონით იწყებს მოსუფთავებას. ჩვენურად ასუფთავებს. 5 ლეველზეა ბეიბი დრაკონი, არ უჭირს ასე ვთქვათ. ორი რაღაცა მოხსნა ისევ არჩერი ესროდა, სხვათა შორის Dark Elixir Storage არ არის ესეთი სახუმარო პატარა სიცოცხლე არა აქვს და ესე ადვილად მოხსნა, თუმეტეს იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ არჩერი ესროდა, აქ ვარდენი დაჰილა, აქ ბომბი იყო მგონი, თუ ამ დააკლო ბოულერებს. არ ვიცი. ფანკეისტური მკვდარია უკვე, ბოულერები მუშაობენ აქ, მაგრამ აი ვიზარდი კარგად იმაშვება, კარგად უმკლავდება ბოულერებს. ბომბების დიდი ნაწილი სხვათა შორის ქონია ამ სექციაში, რაც ჰოგებისთვის ძალიან კარგია და დაიწყო ჰოგებით შეტევა. ჰოგებით შეტევა, ანუ ასუფთავებს ამ ხარეს ჯერ და შემდეგ ნაწილს ჰოგებისაც ყრის აქედან, იმიტომ რომ პირდაპირ ახაც ჰეალინგები კარგად განაწილდეს თლიანად ჰოგების დიდ რაოდენობაზე. აქ ჰეალინგი მგონი ცოტათი იჩქარა ზუკამ და აქ დააგვიანა ჰეალინგი, აი ამ რაოდენობა, აი ეს ჰოგების რაოდენობა ეხლა ტყუილად მოკვდა. თან აქ ჰეალინგს პელი მაინც უნდა დაეგდო და ცოტა ადრე რომ დაეგდო, ის ჰოგებიც გადარჩებოდნენ. ანუ ეს ესე რომ ვთქვათ, ან შეიძლება ტელეფონი ხშირად უჭედავს ხოლმე ზუკას და გაუჭედა უბრალოდ. იმიტომ რომ მას არ ახასიათებს ესეთი რაღაცები, მას თავიდან აქ შეტევა დაგეგმილი და ყველანაირ ესე რომ ვთქვათ, ჩავარდნა შეტევაში ითვალისწინებს თავიდან და ასწორებს წამის მეასედებში. ამიტომ რაღაც ხარვეზი ქონდა აქ სუკას. აქ ჰოგების რაოდენობა კარგად არის დარჩენილი, აქედან ბოულერები მუშაობენ კარგად, ვიზარდები, გობლინები და აქედან ჰოგები მოყვებიან. ერთადერთი შენობა რაც დარჩება მგონი არის კლანკეისტი, რომელსაც ჰოგები და ბეიბი დრაკონი აიღებენ ალბათ ბოლოსთვის. იმიტომ ვიზარდები და ბოულერები ისე მანევრი გამოტვევენ კედლებს. ანუ ბეიბი დრაკონი ვეღარ აიღებს ვერაფერს. პრინციპში ხა შეტევაში უნდა დარჩენილიყო უფრო ბევრი ჰოგი, იქ არასწორად არა, ანუ ვერ მოასწრო ალბათ, დაგდება, ან ყურადღება არ მიაქცია იმ ჰოგების ნაწილს, მაგრამ შეტევა კარგი იყო. ეხლა ვერ ვიტყვით, რომ დიდად განსხვავდება Townhall 12 და 11 დეფებით ერთმანეთისგან და ბევრად ძლიერია.
მაგრამ ფაქტი ერთია, რომ Town Hall 12-ის ლაბორატორია ძალიან ძლიერია, ვიდრე Town Hall 12-ის დეფენსი. აი Town Hall 11-ზეც თითქმის ეგრე, აი Town Hall 10-ზე უკვე სხვანაირი რაღაცა დეფენსი უფრო ძლიერია, ვიდრე ლაბორატორია და უფრო საინტერესოა შეტევები. იმედია Town Hall 12-ის შეტევებსაც, 12-ის კი, Town Hall 10-ის შეტევებსაც გადავიღებ, რადგან ამ უარზე 2 Town Hall 10 ვარ და 1 Town Hall 10 შეხვდა. იმედია გავასამებ, შეიძლება ორივემ გავასამოთ სხვადასხვა სტრატეგიით და რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება. დღეისთვის სულ ეს იყო, გემშვიდობებით.